გამოირჩევა მეორმილა კომალეშვილი ახლა ავსტრიაში ქალაქ გრაცში სადაც წავალ ხალხშული იონევის გამოყენებით მეცნიერებათა უნივერსიტეტში საზღვარგარეთ სწავლობდა ცხოვრება არის უდიდესი გამოწვევა თითოეული სტუდენტის ცხოვრებაში ერასმუს პროგრამა კი ამ შესაძლებლობას რეალობად აქცევს განსხვავებული გარემო რომელშიც მიწევს ცხოვრება არის ერთგვარი ბიძგი მომავალს უკეთ აღსაქმელო და დასაკითხმად სწორედ ასეთ გარემოში ცხოვრებისას ვანიტარებთ ახალ ჩვევებს და ვიძინთ საკმაოდ საინტერესო ცხოვრებისეულ გამოცდილებებს ერთგვარი პროგრამა მას შესაძლებლობა შევიძინო მეგობრები და ნაცნობები მთელი მსოფლიოს მასშტაბით სწავლისთვის ერთად ახალი ადგილების დათვალიერება კი ნამდვილად დაიწყო შთაბეჭდილებებს მის ძალიან მიხარია რომ ვარ ერთგვარი პროგრამის ნაწილი Hello guys, my name is Sven. I am 21 years old and I come from Haarlem, the Netherlands, where my major study is tourism management. I came to Georgia because I heard many good stories about the country. I heard good stories about the nature, the culture. I think the country has a rich history. And to me, Tbilisi, the capital city, seemed like a unique and creative place and so far I can totally agree with that. გამარჯობა, ან როგორც ამას ბერძნები იყვენ, კალიმერა. მე ვარ ნინო უფროაძე. ამჟამად ვიმყოფები თესალონიკში, საბერძნეთში და ჩემს შემოდგომის სემესტრს გავატარებ არისტოტელეს უნივერსიტეტში. ერასმუსის პროგრამაში მონაწილეობა ვფიქრობ თითოეული სტუდენტისთვის მნიშვნელოვანია, რადგან ამ დროს ჩვენ შანსი გვეძლევა შევისწავლოთ ახალი კულტურა და განვითარდეს როგორც კარიერული, ასევე ცხოვრებისეული თვალსაზრისით. და რაც ყველაზე მთავარია, დაუმტკიცოთ საკუთარ თავს, რომ შეგვიძლია ნებისმიერ დაბრკოლებასთან ბრძოლა. Hi guys, Matthias checking in from Tbilisi, Georgia. I'm an Erasmus exchange student from Austria and I will be in Tbilisi for 4 months. The most memorable moment for me in Tbilisi is the versatility of the country. With the sea, those huge mountains and the valleys, as well as the city here in Tbilisi itself. And that combined with the hospitality of the people and the great food contributes just to an amazing Erasmus experience. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი კვირკვია და Erasmus გასვლის პროგრამის პარგლებში ვიმყოფები ესპანეთში, კერძო სწავლობ ვალენსიის პოლიტექნიკურ უნივერსიტეტში, ბიზნესის ადმინისტრირების ფაკულტეტზე. მადლობა მინდა გადავუხადო კავკასიის უნივერსიტეტს, რომელმაც მომცა შესაძლებლობა მესარგებლა აღნიშნული პროგრამით. ახლის განმავლობაში კიდევ ერთხელ დავრწმუნდი, რომ მსგავსი საერთაშორისო გამოცდილება უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობს ჩვენს როგორც უკეთეს მოქალაქეებმა ჩამოყალიბებაში. ასევე ვფიქრობ, ეს გარემო დამეხმარა გამხდარიყავი უფრო კონკურენტუნარიანი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, საშუალებას მაძლევს საქმიანი კავშირები დავამყარო სოფლიო სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელთან.